Ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც ამჟამად ჩვენს ქალაქში ხორციელდება, სპორტის სასახლის შენობის რეაბილიტაცია. 340.000 ლარამდე ღირებულების სამუშაოებს, რომელიც ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსდა, ტენდერში გამარჯვებული ფირმა შეპესე მამკო აწარმოებს. Პროექტი გარდამავალია და დაახლოებით 2-3 წელიწადში დასრულდება. Შენობის დემონტაჟი გასულ წელს დაიწყო, გატანილი იქნა ძველი სამშენებლო ნარჩენები და მოიხსნა პეკაჟები, მძიმე ბეტონის კონსტრუქციები, რომელიც სახურავის წონას აორმაგებდა, რამაც თავის დროზე დიდთობლობის დროს მისი ჩანგრევა განაპირობა. Ამჟამად მიმდინარეობს არსებული ფერმების გადაკეთება და ახალი განივი გამაგრებების სისრულეში მოყვანა. Მოეწყობა ქანობები, ზემოდან კი ჰორიზონტალური გადახურვა სენდვიჩ პანელებით მოხდება, რომელიც კომპანიის დაკვეთით სპეციალურად თურქეთიდან იქნა ჩამოტანილი. Აღნიშნული სენდვიჩ პანელები მსუბუქია და ხმის იზოლაციასა და თფოიზოლაციას უზრუნველყოფს. Რაც შეეხება ქანობებს, ისინი პროფილირებული თუნუქით დაიხურება. Როგორც კომპანიის წარმომადგენლები ირწმუნებიან, ასეთი ტიპის გადახურვა 3 მეტრამდე თოვლის საფარს უპრობლემოდ გაუძლებს. Спортис сасахлеши мимдинаре самушаоები муниципалитетის საკრებულოს თავმჯდომარემ დაათვალიერა. Сахуравის მოწყობა ძალიანაც წელს ახლა ასრულებს, ამეთ შენობაც გადარჩება, მიმდინარე ზამთრისთვის უკვე დიტოლობას გადაურჩება. Შემდეგ გათვალისწინებული არის უკვე შიდა სამუშაოების განხორციელება. დაახლოებით შიდა სამუშაოები 1.800.000 ლარამდე ჯდება. აღნიშნულით ახლა მოგესალმება ჩვენი ბიუჯეტიდან ძნელია მოწება, მაგრამ ჩვენ გვაქვს კავშირები სპორტის სამინისტროსთან, ფინანსთა სამინისტროსთან და ფიქრობთ, რომ მომავალი წელს კიდე დაგვეხმარებიან, რომ რაღაც ნაწილი სამუშაოები, ნამდვილად ვერა, მაგრამ რაღაც ნაწილი სამუშაოებისა ჩავატაროთ და ნელ-ნელა ეტაპობრივად მოახერხოთ. ალბათ 2-3 წელიწადში უკვე ჩვენ გვეხდება სპორტის სასახლე, მეტი ადრეს შეიძლება სპორტის სასახლე უკვე ნორმალურ მდგომარეობაში, რომელსაც შეიძლება სპორტსმენების მიღება. Ტყიბულის სპორტის სასახლე ექსპლუატაციაში 1976 წლიდან შევიდა და თავისი მასშტაბურობით თბილისის შემდეგ საქართველოში მეორე იყო. Სასახლის დიდი ტრიბუნა ლოჟებთან ერთად 1000 კაცს იტევდა. Თუმცა 1992 წლის დიდთოვლობის შემდეგ ამ სპორტულ-კულტურულმა კერამ ფუნქციონირება შეწყვიტა.